25 ადამიანი გარდაიცვალა და 150-ზე მეტი დაშავდა ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთ პროვინციაში მომხდარი ტორნადოს შედეგად. დანგრეულია რამდენიმე ასეული სახლი. ინფორმაციას ჩინეთის სამოქალაქო საქმეთა ბიურო ავრცელებს. მათივე განცხადებით, ძლიერ ქარს თან დაერთო გადაუღებელი წვიმები, რასაც მდინარეების ადიდება მოჰყვა. წყალდიდობის შედეგად დათბორილია ცენტრალური მაგისტრალები და გზები. დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. ასეულობით ადამიანი ამ დრომდე უშუქოდ რჩება.